ანა სიმღერის წრეზე აგვიანდება და ცოტა უნდა ვიჩქაროთ. სხვათა შორის ბევრი მეუბნება, რომ აი ესეთი ინტენსივობით დავანებო სამსახურის ძებნას თავი და როგორღაც ვორიენტირდე მხოლოდ ჩემი შვილების საჭიროებებზე, ოჯახის საჭიროებებზე და დამატებით ნუ ვისტრესავ თავს, რადგან ჯერჯერობით შედეგზე ვერ გავდივარ. თუმცა იცით რაშია საქმე? რა თქმა უნდა, არსებობენ ქალები, რომლებიც აი ამ ოჯახურ რუტინაში პოულობენ საკუთარ ბედნიერებას, თუმცა ბედნიერების განცდა ცოტა ინდივიდუალური ამბავი მგონია და აი ჩემი კატეგორიის ქალისთვის ოჯახთან ერთად სრულფასოვანი ბედნიერებისთვის საჭიროა, რომ პროფესიაშიც იყოს რეალიზებული. მაინც ამოვთხრი და მაინც ვიპოვი სამსახურს, რადგან ამის გარეშე მე არ ვარ. ასე რომ ｄე გვაგვიანდება, წავედით.